ბოლო შანსი რუსეთისთვის დაამტკიცოს, რომ მოლაპარაკებები მართლაც სურს. ასე აფასებენ კიევში პუტინის მონაწილეობას სტამბოლში დაგეგმილ მოლაპარაკებებში. როგორც უკრაინის ლიდერმა განაცხადა, თუ პუტინი თურქეთში არ ჩავა, ეს იქნება ფინალური სიგნალი, რომ რუსეთს არ სურს ომის დასრულება. ამასთან ერთად უკრაინის პრეზიდენტი ისევ ადასტურებს, რომ სტამბოლში ჩავა და პუტინს დაელოდება. მისივე თქმით, თუ რუსეთის პრეზიდენტი ამაზე უარს იტყვის და არ დაუჭერს მხარს ცეცხლის სრულად და უპირობოდ შეწყვეტას, მაშინ ევროპამ და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა დააწესონ მძლავრი სანქციები. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს შეხვედრა შედგეს. თუ პუტინი მართლაც მზადაა არამხოლოდ მედიაში, არამედ რეალურ ცხოვრებაში შეხვედრისთვის და მასში ლიდერების დონეზე ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ შევთანხმდეთ ცეცხლის შეწყვეტაზე, რადგან სწორედ მასთან უნდა შევთანხმდეთ ცეცხლის შეწყვეტაზე, რადგან მხოლოდ ის იღებს ამ გადაწყვეტილებას. მიიღებს თუ არა მონაწილეობას რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი თავისივე ინიცირებულ მოლაპარაკებებში სტამბოლში ჯერ კიდევ უცნობია. კრემლში ამ საკითხზე კომენტარისაგან თავს იკავებენ. ისევ უცნობია რუსული დელეგაციის შემადგენლობაც. ერთადერთი, რაც დღეს რუსეთის საგარეო უწყებაში გაამხილეს, ესაა მოლაპარაკებების თემები, მდგრადი დარეგულირება და ტერიტორიები. კრემლის პრესმდივანმა კი განაცხადა, რომ სამზად ისი გრძელდება. დმიტრი პესკოვმა კვლავაც გააკრიტიკა ევროპა, რომლის მიდგომაც მისი თქმით მკვეთრად განსხვავდება მოსკოვისა და ვაშინგტონის პოზიციისგან. რუსული მხარე განაგრძობს მზადებას მოლაპარაკებებისთვის, რომელიც უნდა გაიმართოს ხუთშაბათს. ეს არის ფაქტობრივად ყველაფერი, რისი თქმაც შეგვიძლია. ჯერჯერობით მეტ კომენტარს არ გავაკეთებთ. ევროპის მიდგომა არ არის დაბალანსებული, მიმართულია ომის გაგრძელებისკენ და მკვეთრად განსხვავდება იმ მიდგომისგან, რომელსაც აჩვენებენ მოსკოვში ან ვაშინგტონში. ის რომ ტერიტორიების საკითხი იქნება სტამბოლში დაგეგმილი მოლაპარაკებების ერთ-ერთი თემა, ეს დაადასტურა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის სპეცწარმომადგენელმა სტივ უიტკოფმა, რომელიც მედიის ცნობით ტრამპის კიდევ ერთ სპეციალურ წარმომადგენელ კიტ კელოგთან ერთად თურქეთში გაემგზავრება. აღსანიშნავია, რომ უიტკოფმა ამერიკულ მედიასთან ინტერვიუში პირველად უწოდა უკრაინისა და რუსეთის მოლაპარაკებებისაკენ გამართვის მოთხოვნას ულტიმატუმი, რომელსაც ვაშინგტონი ორივე მხარეს უყენებს. მისივე თქმით, თუ პირდაპირი დიალოგი კიევსა და მოსკოვს შორის არ შედგა, ამერიკა ამ კონფლიქტის მოგვარებას ჩამოცილდება. ვფიქრობ, მთავარი საკითხები არის რეგიონები, ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური, ასევე ის თუ როგორ შეუძლიათ უკრაინელებს მდინარე დნეპრის გამოყენება და ზღვასთან წვდომა. უკრაინისა და რუსეთის შესაძლო მოლაპარაკებების წინ ევროკავშირის საგარეო პოლიტიკური უწყების ხელმძღვანელმა კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ რუსეთს არ სურს მშვიდობა და ეს პუტინმა არაერთხელ მკაფიო დაჩვენა. კოპენჰაგენში მიმდინარე დემოკრატიების სამიტზე სიტყვით გამოსვლისას კაია კალასმა თქვა, რომ მშვიდობას მხოლოდ ხელშეკრულებები ვერასდროს უზრუნველყოფს და ეს გაკვეთილი საქართველომ ჯერ კიდევ 2008 წელს ისწავლა. მისივე თქმით, უკრაინას სჭირდება მყარი უსაფრთხოების გარანტიები, ხოლო რუსეთის წინააღმდეგ აუცილებელია სანქციების გამკაცრება. დემოკრატიებს ძლიერი დაცვა სჭირდებათ. მხოლოდ ხელშეკრულებები ვერასდროს უზრუნველყოფს მშვიდობას. საქართველომ ეს 2008 წელს ისწავლა. უკრაინამ ეს 2014 წელს ისწავლა ყირიმის ანექსით და ახლა უკვე რუსეთის 3 წლიანი სრულმასშტაბიანი ინტერვენციით. რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებაზე ასევე ისაუბრა დღეს საბერძნეთში ვიზიტისას გერმანიის ახალ არჩეულმა კანცლერმაც. ფრიდრიხ მერცის თქმით, ახალი შეზღუდვები შეიძლება დაწესდეს რუსეთის ენერგეტიკული და ფინანსური სექტორის წინააღმდეგ. მისივე განცხადებით, რუსეთის მხრიდან შემდგომი დათმობების მოთხოვნა მიუღებელია. მერცი ამბობს, რომ საჭიროების შემთხვევაში ბერლინი უკრაინას სამხედრო დახმარებას კიდევ მრავალი წლის განმავლობაში გაუწევს. გულწრფელად უნდა გითხრათ, რომ მე აღფრთოვანებული ვარ ვოლოდიმერ ზელენსკის გამბედაობით, რომ ამას აკეთებს ახლა ამ უმძიმესი გარემოებების მიუხედავად. მაგრამ ეს ასევე აჩვენებს სერიოზულობას და ამავდროულად კომპრომისზე წასვლის მზადყოფნას, რომლითაც იგი მზადაა ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ახლა გამოიყენოს შესაძლებლობა ცეცხლის შეწყვეტისა და შემდგომი სამშვიდობო მოლაპარაკებებისთვის უკრაინაში. მეტი კომპრომისი და მეტი დათმობა მჯერა აღარ არის გონივრული. ის მიდის იმ ზღვარზე, რასაც შეიძლება მოველოდეთ მთელი ქვეყნისაგან. რუსეთის პრეზიდენტი ევროკავშირის მხრიდან სანქციების მუქარას დღეს მოსკოვში ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან შეხვედრაზე გამოეხმაურა და თქვა, რომ სანქციების შიში არ შეიძლება და აუცილებელია შესაბამისი შედეგების გათვლა და მომზადება. ამასთან პუტინს სტამბოლში მოლაპარაკებებზე დასწრების შესახებ დღეს კომენტარი არ გაუკეთებია. ამერიკული მედიის ცნობით, თურქეთში ჩასვლასთან დაკავშირებით ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება არც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს მიუღია. მართალია ტრამპმა არ გამორიცხა ასეთი შესაძლებლობა, თუმცა როგორც ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში თქვეს, ტრამპი სტამბოლის მოლაპარაკებებში შესაძლოა იმ შემთხვევაში ჩაერთოს, თუ ამ პროცესში პუტინიც მიიღებს მონაწილეობას.